ჩვენი ახალი ტრიპი გახსნილია. კამერა არ არის გასაჭირი. კამერა არ გასაჭირი. ვეღარასდროს ვეღარ ჩავიდე. მე ვიქნები ეს ბიჭი. არა, მე ძვირფა ვიქნები. რო? წითელი ყვავილი რო ვიქნებ. სად არის ბაბა? 99 ლუდო. 19 ხო. გავხართ ეს ბავშვი, მაგრამ მე არ არის კაი. ეს ბიჭი რო არ არის. ეგ ბიჭი ორი წუთისას გადავუყეთ როგორ ჩამოვიდე. აი ისე ჩემი ჩემს. იპი. გამგიფნია ხელი ეს არის. შენ აიღე გოგო. დამოვიწყე რომ შენს ამ ატარებელი. ეს არის? ანუ აქ დასვენება კიდე ჩემთვის სათარევად წამომიყვანეს. ბიჭები გიყურებენ. აუ ორი წამი გაჟერდი. მზრება. დადე. ანი ხელი ეს არის. შენ აიღე გოგო. ამას რა ეს არის? კი, ეს არის. არ იქნება ზოგი. უნდა რომ ყველა მე ყველაფერს არ იქნება. 23-მდე გამარჯობა. ვიყოთ. მოიცადოთ. აი ესეთი ოთახები გვაქვს. ჩემი ბაბარი ჩვენთავად ჩვეულებრივად. კი და მეგობრებო ხედი. ყველა საკიდებელი არაფერი არ გვაქვს რო გადავყიდოთ. დედა როგორ მოგვწონს ხედი? აი ხედის ეხლა ზღვის ხედი ვერ გვაქვს, მაგრამ საკად გვაქვს. ზღვას ვერ ხედავ? უი, ანუ იქიდან გამოვხედე. ანუ გუნებას ზღვის არ გავი. ზღვარი ხვეთი არ გაქვს. აი მე ძალიან ცოტა ვარ. ეს არხეთზე ვართ. ეს ცოტა ამახინჯებს, მაგრამ ეს კაი. აუ ეს გოგო იმენა მე ვარ რა, ცხრა კაცი რა, ერთი იჭიმება. სალამაზია! ჩემი რა მაგას ფოტო ვერ გადავიღებ დღე თან იმ ქვებზე რო ავარ. იმ ქვებზე რო ახარ ხო? ანუ კუნძული ვიყიდეთ მეგობრებო და ანუ საკუთარი ზღვა გვაქვს. ვაფშე არავინ არ არის, მაგარია. ჩვენი კუნძული. ანუ ეს მთლიანი სანაპირო ჩვენია იქიდან იქამდე. ფანტასტიკური ხედია მეგობრებო. ეს პლაჟი სულ ჩვენია, ანუ მარტო ჩვენია. ანუ ხვდებით აქ ადამიანებს არაფერი არ ესაქმებათ. ვაიმე შემჭამ. I love you, I love you. მაგრამ არ მეტყოლა, მაგრამ კარგად გავიზაგრე. და ყანაში მომუშავე თავს ვგავარ. მაგარი მშია. რეზო ზღვა არ ვერ გავიგე. მე არ არ ვჭამო. შინამანი გენამანი შინამანი გენა. ნუ გამოვიდა. ჩემ საყვარელი ცხოველები. აი ვიდეო გამოვიდა და. გამარჯობა მეგობრებო, ეხლა უნდა ვჭამოთ აჭარული ხაჭაპური. აუ. ეს იზღება ლიზას ეს კამერა. ძალიან. იმიტომ რომ მაგარი მახინჯები ვჩვენებთ. ჩემ მაყურებელს დავსმენ. რომ აჭარული გაჩვენებთ და შეგახარბებთ. ნახეთ რა მაგარი ნახატები ხატია. შია. ქობულაში ვის წამომიყვანეს რომ აჭარული ხაჭაპური ვეჭამა. ნინისი ვიყავათ მოვიდა. კაია. ჩემზე უკეთეს ვერ. მოყვე? რავი დავირჩე. Really? აბა როგორც ვიყო. აუ მგონი არ გუნია მერევა. შენ უკეთეს აკეთებ. ნახეთ რა ლამაზია მეგობრებო. პროსტა კვერცხი ჩაითხლიშა. მართლა? iPhone? ეხლა ვერ შევჭამ. აუ ასეთ კარაქებს ჯარის ბანაკში გვაჭმევდნენ ხოლმე ჯარში. ჩემი მე ხო დავჭერე? კაია ძალიან. პატარა აჭარულებს გავარჩენ მალე. ცუდად ვარ. ძალიან ბევრი ვჭამე, მეგობრებო. ძალიან ბევრი ვჭამე. ყვილა ვიბრალები რომ მამალი ქალი ვარ, ბოლომდე ვერ შევჭამე და ბავშვი დაკარგე საქმე გვაქვს. გამოვედი. ზევით ავიდეთ რა. ახლა ძალიან აი ტორტებსაც კი შევჭამდი, ახლა ისე ვარ უბრალოდ. მაგრამ აუ ვითამაშო? ჰა, ეხლა მაშინ დახარჯო ფული, არ გამაგიჟო. ერთს ვითამაშო. ერთს ვითამაშო. ერთს. თამაში მე მაინტერესებს. კაკას ცალი ლარი აიგო. რომელი ამბავი? მიდი ლიზა. კაია, ცოტა გვერდზე, იქით უკან. უკან. ეგრე. კიდე აგდებენ დავი. ერთი არის აქ არის. ეგა. ცოტა აქეთ. არა, ცოტა იქეთ. კი. კაი, მან უნდა დაარტყა. ვერ ამოიღებ მასე. ამოიღებს. დაინახეთ ხო? ჩაუვარდა. კი, ბაკურანში ეგრევე დავარტყი და ამოიღე რა. მოდი ეს. მოვიზამა რა. არა, ეგეთი, მე ძალიან დიდი. აბა რომელი? მთავარი სხვაგან არ გაგაჩვენს. კაია მეგობრებო, ეხა მოვიზამეთ, ეხა დავაბრუნებთ. აღარ არ გაიხსენ ჩვენ გარეშე. არ გამახარებ. ვაიმე რა კაი. ესეთია მეგობრებო, ქობულეთი, არაფერი განსხვავებული არ არის, მაგრამ აქ ხალხია ციხის ძირთან შედარებით. ნასკები მინდა რომ მესვა. ლიზა ნასკების გარეშე ისეა როგორც ზღვის გარეშე. ხო, უნდა მეთქვა, მაგრამ მერე უფრო ორიგინალობა გამოვიდა რა. აი სამახსოვროდ ისედაც მაქვს ეს ვიდეო და ეხლა ეს მაგნიტები მაყიდინეთ რა. გულები არ შემივიდა. არ შეგინია რა. ეს ნიშანი იყო, მაგრამ შენ ვერ გაიგე, ჩემი სიყვარულის ახსნა. როგორც ცხრაჯერ იმის სიყვარულის ახსნა? ხო. ქალები რაც ჩვენი ახლა. აი ესე მომდის ობრივად. არ შემიგია ღმერთო რა გავაკეთე. ძალიან მაგარი ასე ვიაროთ რა. სამი ორ ჯარს რა. ვიაროთ სამი მე. დავწეთ, დავწეთ. ეგ უნდა მეთქვა და ვერ გავიხსენე. მე მინდა რამე ისეთი რა, ხო ხვდებით, აი ალკოჰოლური, რო ჩემ ორგანიზმი ალკოჰოლმა დაიდოს ბინა. აი ალკოჰოლური რომ ჩემ მუცელში ჩავიდეს. არ შეიძლება შენი რატო არ შეიძლება ჩემი ალკოჰოლური, ჰა? ალკოჰოლური. ნახე როგორი უზურდი. ერთთან არ არის ისე. აუ, მთლიანი არ არის? მთლიანი, აბა ეს ნახევარი არის. ამ დაჭრილი პური მთლიანი არ არის ჩემი ცედი. პურის გარეშე საჭმელს ვერ ჭამ. ვერა, ვერაფერს ვერ ჭამ საერთოდ. პურის გარეშე არ ვცოცხლობ. არა, შენ არ გესმევა, იმიტომ რომ არ ხარ 18 წლის, არ ხარ 18 წლის და არ ესმევა მას, მოდი. 12 წლის ვიყავი. აბა ეხლა ნუ დაიწყე. ყველგან მეჯიბრება. ყველგან მეჯიბრება. ჩვენ აქ ხართ ხო რამე რიგში. დედა, გავწვიმ და აღარ წამოვა თუ არ მივიღებ. ჩიფსი არ გვინდა. აბა რა. ო მეგობრებო, მივრის კრეკერი არ უნდათ. ძალიან კებრიელია არა და ჩემანაირი ნდირი და ზუსტად. ეხა ჩვენ შორის შუღილი ჩამოვარდა რო იცოდე. მე დავლე ორივეს. ავიღო? ზირთდია? არა. ზირთი. ვივაჭრეთ უკვე. ნუ მეტენები, მაინც შენ იყიდე ის. საქანელებზე არ გადავიდეთ ცოტა ხანი? საქანელებზე არა, ეხა პარკებით მართლა ეგერე. ცუდია. კაი ხო, ზღვაზე გვინდა, ზღვაზე გვინდა. ზღვაზე გვინდა. გეგონება დამესიზმრა. რა? აჭარულები რო ვჯავით, ისე მალე წავედით. როგორ წახვიდე ეგრე მალე? რამდენი ხანი 1 საათი ხარ? მე მგონია 5 წუთია. ორი ეხლა საათი, ჯერ 1 საათი ელოდებოდი. Hi guys, რანაირად არის ჩემი კარგი. მეც დავიღალე. თქვენც დაიღალეთ? რისთვის გაგიშვით? წლისთვის გაუშვით და ყველაფერი წამდაე კიდე. ვიმსხო დალევ. არ მოყურდება. მე რა მითხრა და მალე ვინეო. კაი ხო. კი, საყინულეში გაგიმახვილე ყურადღება. ეს უნდა გადამი. მერე იტყოდი. არა, იმ სახეში გიყურებდი რომ ვიძახდი. დედიას ზღვაში არ გავათქო. რა ამას ჩაგისვა როგორი ამაზრზენი ხარ უნდა გამოჩნდეს. რანი, რომელი მანქანა გინდა? ახალი მერსედესი ემელი. ემელი. ემელი გვინდა ახალი მერსედესი. სკიმეები გვაქვს ჩასავლელი და ალბათ მივალთ 1990-ზე. აა რა მაგარია. მადანინი სამყაროს ვაშლის ფორმის რაღაცა. დაგვიტრიანდი. ყანჩა. ვაიმე, რეები მიდევს ახლა. სილები მეპნევა ყურიდან, ანუ ჩვეულებრივად რომ ძიებას და რაღაც ეგეთი. გამოსაწმენდი გაქვს. გამოსაწმენდი შენ გაქვს თან ტრაკი. არ შესადარებელი. გაგო გაჩუმე ენა, მანდ არ მომიყვანო ეხლა. მოდი. გოიძი გიდგავარ ჩემო ლამაზო. ვაიმე, ჩაიწყვიტე უბრალოდ გადა. ეხლა ჩავალ ზღვაზე. ვაიმე, რას ვქავ, არა მკა. ცუდად ვარ, დახმარების ცენტრი. კი მეგობრებო, ჩვენ ზღვაზე ვართ. გვერდზე მაინც ვარ. ძალიან ცხელა, აი ძალიან. და წყალი დამიტოვეს სახლში. ვინ დამიტოვა წყალი სახლში? სახეში ვუყურებდი და ვეუბნებოდი რომ მეთქი მაცივარში შევდე წყალი და გამომიყოლე. და აი ამ ქალბატონმა დამიტოვა სახლში წყალი. იცი როგორი ვიდეო მინდა? აი გოგოები რო დარბიან და რაღაც ფარფატა ვიდეოს მე არასდროს არ გამომჩნდა. ანუ ეხა ანიმ რო ამ ხრეშზე გაირბინოს, ერთი ცხრაჯერ დაიცემ აი მე რა. ავედი უკვე და. მეტად ხარ? სად იძლევა? აბა კატა, რატო ვერ? არ ჩამობარდე. ვაიმე, ანი.ანი, მან ზრიალებს, სხვა სიანია. ანი. ცოცხალი აქ სათამაშოა. მე სათამაშო მეგონა. არ გიტყიდავს. ჩაო ზღვაო ცისფერო მთებო მინდა ეს სიმღერაც გიმღერო. გადავიღოთ ვიდეოს ვიღებ. სამი პანი მაქვს მერე. მე ექვსი. ნინი იტყოდა რაღაც მე ცხრა. ხო რა. ვისაც არ მოგწონათ. როგორ იყო? მოიცა? ესე ხო? კაი იყო. მოვეწონა. ამღამე რომ შავი ვარ. ხო, გამარჯობა. ამ წამს დავამღამე. ეს რა ბახო არ ვიცი? ბახარო. გვერდიდან გავშავდი არა? მგონი მეც. ეგ პატარა ქვა. არ ჩანს. თავში ჩაირტყე რამე დიდი. აა მართლა ჩავირტყე ჩემი გარი. გაიყეთე თავი. მეგობრებო, არის წვიმა და ჩვენ ისევ და ისევ ზღვაზე ვართ. ჯუჯუები, ჯუჯუები. ხო და ესე. კიდე განახებთ როგორ ღელავს. ზეკი მის ტალღებში ელავს სადღაც ბნელად. არც ჩანს.. და ეს არები. ლალები, ლალები, მაღალს გიგავს თვალები. როდი შემენახავ დარდიანს და შეგიხმარე რომ დავკარგო თავია. გებიწები შენ რასოდე შენ ვერ ნახავ დარდიანს და მეძინება ზიანი ნუ არ იქნება სიყვარული გვიანი. გაიშლება თუნდაც იყოს ზამთარი. რომ არავინ არ არის და არავინ არ არის. ეს დამთავრდება და ვერამ გავიდა, მართლა გავიდა სიყვარულის ფერები სადღაც წავიდა. გითხრა ეხლა და აი ამის აზრს ჩაწვდი. Hi guys. ვლოგი. ლიზა მეჩხუბება, რომ ვეჩხუბები. აი, უყურე ეხლა. რო ვიწყებ ვიდეოების გადაღებას, არასდროს არ ვესალმები არავის და არაფერს არ და კი ვერ ვიაზრებ, რომ უნდა მივესალმო და დავიმშვიდო. მერე მახსენდება ხოლმე და მესამე ვიდეოს ვძერ. ან მეშვიდე ვიდეოზე ვძერ, რომ გამარჯობა მეთქი და არ ხდება ეგრე ჩვენთან. ჩვენ გვიშვებს წინ, რომ იმიტომ რომ გველი რო შეგვხვდეს გავუპოვ თავს. ნეტამც ერთი გველი შეგვხვდეს. მე მიმიშვით. მან ორა გამახარე ჩემო გოგონა. რამდენადაც ზღვა ლამაზია, იმდენად მოსაწყენია. მდედრი ღალე. მგონი ისე მშია, რომ უკვე ზღვაშიც ბანანი და რაღაცები მენანდება. იცი რა შევჭამდი? აი შაურმას. ძალიან დიდ. თონჯყაპია რა, ბავშვური ამინდია რა. შეხენით, არც იქით არ არის და არც აქეთ არ არის. არც იქ არ არის. ეხლა ჩვენ ავალ ამ კლდეზე, დიახ, წამოხვალ. აი აქ უნდა ამოხვიდე და ეგ არის რა. We made it. ამოვედით. ოტრიანა ვარ. ბევრი შვიცარში. გავიღვიძე. არა, შენი ვერ დგები. წესმა გაგვიღვიძა ექვსზე, ეხა არის ცხრის წუთები. მაგრები ვართ. კი რა კეთილია? გადავხტები აქედან ეხლა გექცევი. წყვილი ჩემი ვიღაც და აქ მოდის. მეგონი არა რა, უნიტაზ რა ხურებები გექცევი? არა ვერ გამოვიდა. ჩვენ წავედით ჩუქურაზე. თუთებს დამარცხე. რასა შიში თავი გაქვს? აქ. აა მიმეწეპა. საშუალები ორი წელია ველოდებით ტაქსს და იმენა ტაქსი არ არის. ტაქსი გაქრა. და ლიზა როგორ იყო ტაქსი დაურეკე? ეგ არ მოწყობს ძმა, გააქვს შეკვეთაო. მეთქი. კაი, კაი ბრატ. ძალიან თეთრი იყო. ძალიან. მე? ხო და ასე დაგვადეს. აბა ჰე. ეს ყველაფერი ვერ გავიგე. ჩემს მამულაზე ნათელი შუბრი მაქვს. აუ, ძალიან მინდოდა. ცოტა ადრე უნდა გაგეღვიძა. და გამობრალე ეხლა. ამინდის ბრალი. ამინდის ბრალი. კაი, წვიმამ დაიწყო, აზრი არ აქვს. აუ, ფუ რა საქონელი კაცი იყო. ეც, სამაგეროდ ვიდეოს ვიღებ. სკრინშოტებს აკეთებ. კო. ჩვენ უთხარ რო არა, ეგ ეგ კიდევ წვიმამ დაიწყო, ანუ შუქურა ხო ჩაგვეშარა, მაგრამ ზღვაზე მაინც გავალთ, სულ რო დედა იკიროს, მაინც. კიბეებზე, კიბეებზე ჩემ ელეხე და ლიზა როგორ იყო იცი? ბოჩოლა. რა გვჭირს? ძლივს ამაყენა, მოვიდა გოგო და როგორ იმაყენეს იცი აი ხელი აი ესე მომკიდო და მე რა გავიგო შოკში ვარო და მეთქი ახლა გულია. ხო, შოკში ვარ მე. ისეთი სახე ქონდა რომ მეთქი დამთავრდა შო. ვეღარ წავალ ზღვაზე. რამდენი გამოვიარეთ, რომ მაღაზიაში მოსულიყავით. მაღაზიაში წამოვედით და თავი ამოვყეთ რაღაც კარგად. მოდი არ. აუ, რა მაგარია. მე გარე ნახეთ რა მაგარია. შემოხედით ეს. ოქიდანაც შემოვხსნა შეგვიძლია. ანუ ყველაფერიანად ეს. გამოვიხედე, იქ მხარეს ვერ წამოხვედი, სახეთ მხარეს წინან დავინახე, მაგრამ არა. მივდივართ მეგობრებო სახლებში. ეგ იქით ხო არ წავიდეს და იქ ვერ დავინახავთ. სახლის ქვემოთ კი ზემოთ. თუ მოკვდები ამ ქალის ბრალი იქნება, კარგად დაიმახსოვრე. გამოვიდება ოთხ კაცს დავინახავთ რა. კი. ბარაგები იცი. წალკე ის რო რა დებილი არის კაცი თუ ნე. გამავედი. თავი რა კიდე. იმედი რომ არ მიგნათ. დაუნქნიე.